ام كنت غيكلبات ورا شيغاباتي لو غايفدس مخنا تيسوا قنباني تاغيبا راتو ما شيغيقوانيس خيرتويسي ماغالتياشي اي راري ميزيزي როცაც მე ჩვენთან შეერთებული ჩვენ ერთ კოლექტივში ვითვლებით ეს აჭარა შეიყვანეს და გელს უნდა ჩვენია ჩვენ მიწაწყალი აგერ მეზობლები ვართ ეგენი შეიყვანეს და ხეთვისი გამოაშეს რა არის მიზეზი აი მიზეზი არ ვიცი დღესაც აი წუხელაც იყო ჩემს სახლში საუბარი იყო და მაგაზე ნევრიულობით რა არის მიზეზი